მოგესალმებით მეგობრებო, კეთილიყოს თქვენი დაბრუნება ჩვენს არხზე. ბნელი, მე როგორც ყოველთვის მოგიმზადეთ ძალიან საინტერესო თემა და დღეისთვის ვისაუბრებთ თუ როგორ ვიშოვოთ ფული ფოტოებით. ოღონდ ამჯერად იქნება საუბარი ფოტოკონკურსზე. თქვენ ატვირთავთ ფოტოგრაფიას, თქვენი ფოტო გამოიმარჯვებს კონკურსში და თქვენ მიიღებთ თანხას და არც თუ ისე პატარა თანხას. პროცესი არის ძალიან სახალისო, ძალიან აზარტული და მიიღებს ძალიან ძალიან დიდ გამოცდილებას ამ ფოტოხელოვნებაში, ასე რომ ვთქვათ. დამიჯერეთ, ეს მინდა იცოდეს ყველა გამომწერმა და ყველა მაყურებელმა, რომ მე ჩემი ვიდეოებით არაფერს არ ვიგებ, ასე რომ ვთქვათ, მე რომ მივიღო რამე სარგებელი და თქვენ დაგაზიანოთ, ასეთი რამე არ მომხდარა, არ მოხდება არც მომავალში, მეგობრებო, დამიჯერეთ. მე თავაზობთ ისეთ ინფორმაციას, რაც უშუალოდ თქვენ მოგიტანთ სარგებელს და მე ვიქნები კმაყოფილი იმითინ, რომ თქვენ Skype-ში იქნებით და მე Skype-ში ვიქნები რა. ასე რომ ყველამ ვაკეთოთ ჩვენი საქმე. ჩემი საქმე არის ამ შემთხვევაში, რომ თქვენ გაგიზიაროთ ეს ინფორმაცია, თქვენი საქმე არის აითვისოთ ეს ინფორმაცია და ინფორმაციიდან იშოვოთ ფული. ისიც მინდა გითხრათ, რომ თუ ისეთი ადამიანი უყურებს, ვისაც წინა ვიდეოები არ ქონდა ნაყურე, მეგობრებო, წინა ვიდეოებს ნახეთ, იქნებ რაიმე საინტერესო ნახოთ თქვენთვის. თუ არა და მაინც გამოიწერეთ არხი, რა იცი რა ხდება, რადგან ყოველ დღე იქნება სხვადასხვა საინტერესო თემები, თუ როგორ ვიშოვოთ ფული და არა მხოლოდ. შემდეგ ვიდეოს ფიქრობ როგორ ვიშოვოთ ფული Facebook-ით, მეგობრებო, ყველა საინტერესებს თუ როგორ ვიშოვოთ ფული Facebook-ით და ეს თემა გვექნება შემდეგ. კარგი, მაშასე მეგობრებო, დავიწყოთ ჩვენი თემა. თუ როგორ ვიშოვოთ ფული ფოტოებით, ეს პროცესი გასართობია, სახალისოა, მოგეწონებათ და თავარი. ეს დაიმახსოვროთ ყველამ, ჩემი გამომწერელი იქნება, არ იქნება მნიშვნელობა არ აქვს. თუ თქვენ ჩემ ვიდეოებს უყურებთ და ყველაფერს ინსტრუქციის მიხედვით აკეთებთ და არ გამოგდით რამე და მე მაბრალებთ, მე ეგრე არ არის მეგობრებო. თქვენ რაღაცას არ აკეთებთ, ესე იგი. მე ვამბობ, რომ ჩემ ნასწავლებს საქმეს, როდესაც აკეთებ, უნდა გამოიჩინოთ ძალიან დიდი მონდომება, რადგან ფული ჰაერში არ იკრიფება, ფული იოლის საშოვნი არ არის. ეს რახან ინტერნეტი არის და რახან, რავი, YouTube-ი და ის, არა? მეგობრებო, მომისმინეთ. არის საჭირო ძალიან დიდი მონდომება და ზუსტად შესრულება. ნერვები არის საჭირო, ეგეც მინდა რომ გითხრათ, რადგან ბევრს ნებისყოფა არ ყოფნის რა, უბრალოდ. ნებისყოფა იქონიეთ და ბევრი მონდომება და აუცილებლად გამოგივათ დამიჯერეთ, ნებისმიერი ჩემ ვიდეოს უყურეთ, ნებისმიერი ვიდეოდან შეძლებთ ფულის შოვნას. ოღონდ ნებისყოფა და მონდომება. მეგობრებო, დამიჯერეთ. და თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მე მატყუარა ვარ და მავნებელი ვარ, კაი ბატონო, გამორთე ვიდეო, წადი ნახე უგეთესი. Всё. კარგი. ასე ამგვარად, მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი თემა. როგორ ვიშოვოთ ფული ფოტოებით. წავიდა. მაშასე მეგობრებო, მოდით დავიწყოთ განხილვა ჩვენი საინტერესო პლატფორმის, რომელსაც ქვია GuruShots. დავიწყეთ. ესე აგერა მაქვს შენახული. GuruShots. ჩავწერთ ასე წერტილ.com. რეგისტრაცია შეგიძლიათ გაერთვათ პირდაპირ Facebook-ით, Instagram-ით, ან პირდაპირ მარტივი თემა არის. ესე იგი, აგერ არის ჩვენი ქულები, ჩვენი სურათი, სადმე ვიმყოფებით. GS Point-ი, ანუ ამ სურათები რო იღებს, თქვენი სურათები მონაწილეობას კონკურსებში, იქიდან გერიცხებათ ეს ქულები. ამ ქულების რაოდენობებით გადადიხართ შემდეგ და შემდეგ ლეველებზე. მე ვარ ამჟამად ექსპერტი. მაქვს 44 სურათი. სურათები თქვენ აუცილებლად უნდა იყოს თქვენი და სხვისი არა, საავტორო უნდა გქონდეთ. აი ესენი ჩემი გადაღებული სურათებია. მარტივი, რამე განსაკუთრებული არ არის. გადაღებული არის Coolpix-ი ფოტოაპარატით, Nikon-ის არის, იაფასიანი, ისაც ლინზა, ელექტრო ლინზა აქვს დაჟე, ზუმი, ასე რომ ვთქვათ. ასეთი ტიპის სურათები მაქვს გადაღებული. 37 დამსახურებები, ასე რომ ვთქვათ.
ესე ერთხელ ტოპ 100-ში გავედი, ერთხელ ტოპ 20, ორჯერ ტოპ 30, ოლსტარი არის, მაგიხსნით მე, ანუ მაქსიმალურად კარგ ქულას რო იღებთ, ანუ მეტი შეფასება რო გაქვს. ანუ პირველი არის skilled, premier, elite, all star. skilled არის ყველაზე სუსტი, რაღაც 20 შეფასებას როცა იღებ ხოლმე, მაშინ გაძლევენ 50-ე კი და 1000-ზე ზემოთ, ყველა სურათზე სხვადასხვანაირად. swap არის აგიხსნით, მაგას აგიხსნით. ეს რაიმ გენში მაქვს მინაკები კონკურსებში და ქვემოთ არის კიდევ მონაწილეობა. მაგალითად, აგერ დღეს სანამ ვიდეოს ჩავწერდი, იმავსკენი მივიღე მონაწილეობა 176-ე ადგილზე გავიდა ჩემი ფოტოსურათი, რომელმაც მიიღო ოლსტარი. აი ასეთი სურათი, მეგობრებო. პირველ ადგილზე გავიდა. აი ეს ჩიტუნია, ჩიტი. So, კარგით. დავიწყოთ ახლა განხილვა დეტალურად რა და როგორ. Challenges მაძლევთ. აგერ არის კატეგორიები, რომლებშიც თქვენ გახდებით, ანუ newbie, rookie, challenger, advanced, veteran, expert, champion, master და guru. აი guru-ს შემთხვევაში გეუბნება, guru თუ გახდებით, თქვენ შეგეძლებათ challenge-ების გაშვება. ანუ რომ გადახვიდე შემდეგ level-ზე, გეუბნება აგერ ბოქლომის ადგილზე, რამდენი რა გჭირდება? 1500 GS ქულა, 3ჯერ უნდა გახდე skilled და ერთი სწორი swap-ი უნდა გააკეთო swap-ს, მე აგიხსნით რა არის. აქ გვეუბნება შემდეგი პირობა, შემდეგი პირობა, შემდეგი პირობა, ვეტერანი ამდენჯერ უნდა იმასხნა და აგერ უკვე ჩემპიონი რო გახდე შემდეგ იმას, ანუ ჩემ შემთხვევაში უკვე ოლსტარები მიღებული მაქვს, ეს შევსებული მაქვს, ცოტა ქულა მინდა, ეგეც მალე იქნება და guru თვითონ webguard-მა უნდა მოიწონოს ერთხელ თქვენი სურათი რო გახდეთ ჩემპიონი. ჩემპიონის მერე უკვე 20 ჯერ არის ეს საჭირო, ანუ 10 კიდე მაქვს ოლსტარი ასაღები. ხო, ტოპ 5%-ში უნდა შევიდე. ერთხელ კი ვარ შენასვლელი. 3ჯერ უნდა მოიწონოს guru ჩვენი სურათი და ქულები და guru-ს შემთხვევაში უკვე ერთი ჩელენჯი უნდა მოიგოთ, რომ გახდეთ guru და 5ჯერ უნდა მოიწონოს guru თქვენი სურათი. კაი. ახლა დავიწყოთ ეს ჩემი ჩელენჯები, რომელიც ახლა მიმდინარეობს და რომელიც უკვე გაიარა და დამთავრდა. ღია ჩელენჯები, რომელიც აწი უნდა დაიწყოს და closed, დახურული ჩელენჯები, რომელიც უკვე დასრულდა. დავიწყოთ განხილვა ღია ჩელენჯებით. ღია ჩელენჯი რას ნიშნავს? რომელიც უკვე მიმდინარეობს და შეგიძლიათ თქვენ შეუერთდეთ. გვეუბნება $160 ვიძლევით პრისო, 3-6 დღე გაგრძელდებაო. ფოტო ოფ ધ ვიკ, ასეთი დასახელება აქვს. კვირის საუკეთესო ფოტო. კვირის ბოლოს აირჩევენ გამარჯვებულს და გადასცემენ $160. ვაჭერთ ხელს და განვიხილავთ თუ რაიმე გვაინტერესებს. ეს რა ხდება შიგნი დეტალები. პრიზებს კიდე დამატებით რას გაძლევენ იმასთან ერთად, ესე იგი 20 swap-ი, 15 გასაღები, 40 fields. ახლა რა არის? ეს swap-ი არის, როდესაც თქვენი სურათი იღებს კონკურსში მონაწილეობას, რომ გამოცვალოს, სიტყვაზე ვერ შობა, ხო? ნუ არ ცუდი სურათი გამოგივიდა. და შეგიძლიათ უკეთესი სურათი გაქვთ და შეცვალოთ კიდეთ, ხო? swap გადგება თამაში, ანუ ეს შეცვლა, ჩანაცვლება ამას ნიშნავს ესედაც. кейс გასაღებები არის, გასაღებები გჭირდება ზოგიერთი კონკურსში რომ მიიღოთ მონაწილეობა, აუცილებელია რომ გქონდეთ გასაღები. ზოგიერთს არ ჭირდება, ზოგიერთს ჭირდება, ანუ ამ კონკურსში თუ მოიგებთ, ამას გაჩუქებ. 40 fields, feel არის შევსება, ისედაც ინგლისურად და შევსება არის რა. მაგას აგიხსნით სულ პატარა ხანში, ხა ნაშქარები გამომივა. ესე იგი, ერთი ფოტო არის საჭირო, მსგავსი არ უნდა იყოსო, ისაო, ესაო, სტანდარტული პროცედურა, საავტორო თქვენ უნდა იყოსო, გეუბნებათ, პოპულარული რო გახდეს თქვენი სურათი 50 ხმა, 250 ჭირდება skilled რო მიიღოთ, პრემიერი 850, elite 1750 და ოლსტარი რო მიიღოთ 2900 ქულა გჭირდებათ. აი მე რომ აქვს ის ოლსტარები, ამდენმა ადამიანმა უნდა შეაფასოს, რომ ის ოლსტარი მიიღოთ და თქვა level-ებზე განვითარდეთ და გადახვიდეთ.
GPG ფორმატი უნდა იყოს 700-700 მინიმუმ, მაქსიმალური 25 მეგაბაიტის მოცულობა, აი copy write აუცილებელი მომენტია, ეს ყველგან ეთხოვენ და პატივი ეცეთ სხვის ნაშრომსაც, თქვენ ნაშრომსაც და არ მოვიპაროთ, არ ვიქურდოთ თუ არა დაგაპატიმრებენ. ესე იგი 18 წლის უნდა იყოს ისა, ეს ანუ ერთი სიტყვით სტანდარტული და ranks 8 ჯერ ახანე თუ არის დაწቀბული ფოტო შეჯიბრი ჯერ არ დაწቀბული, მაგრამ 00 შეფასებები აქვს. Ну, უკვე შეყრილი არის ფოტოები. ესე იგი და გურუს თუ აქვს ანარჩები სურათ. გურუს ჯერ არ აქვს ანარჩები და ისე топ ფოტოებში ასე არის ყველა შეყრილი და თუ ხალხს ხმის მიცემები დაწቀბული აქვს უკვე აქ გამოჩდება რამდენი ვის რამდენი ხმა აქვს. თუ გინდა უკვე ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება და გვირის ბოლოს გავხდეთ, გამარჯვებულები submit photos ვაძლევთ. Okay, continue და იქ ავტვირთავთ სურათს. Vote არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ხმის მიცემები, მეგობრებო, ანუ ჯერ დაკეტილიაო 3 საათში იწყებაო. მოდი სხვა მაგალითზე ვნახოთ, უფრო სწორად. Так, open. Кай, მოიცადე. Split power არქიტექტურა. Так, გზები tripod master-ი. ეს ანუ თემატიკის მიხედვით, ახლა სადაც არა საჭირო იქ თემატური ფოტო უნდა შეარჩიოს რა iTalk-ში. My best photo ever. ჩემი საუკეთესო ფოტო ого. აქ ჭირდებათ 4 სურათი. კაი, submit მივეცით, ვეთანხმებით. აქ უკვე შეგიძლიათ ადვირთოთ თქვენი კომპიუტერიდან ახალი ფოტო, შეგიძლიათ ადვირთოთ თქვენი პორტფოლიოდან უკვე რაც გაქვთ ან ადვირთავები, ანუ იგივე სურათები შეგიძლიათ რამოდენიმეჯერ გამოიყენოთ. Instagram-იდან შეგიძლიათ გადმოიტანოთ და Google-ის ფოტოებიდან. მე პროფილზე მაქვს უკვე აქ რამოდენიმე სურათი და ჩემი სურათებიდან ავარჩევ. სიტყვაზე ეს მინდა და დაუშვათ ეს მინდა. Всё. დღეს საუკეთესო ფოტო. ავარჩიე 4 ცალი. კარგი. ახლა my challenge-ი, ჩემ ჩელენჯებში რომ მოვიდე და current, ანუ ეხლა რა ხდება? აი აქ ვიღებთ ჩვენ მონაწილეობას ჩვენი 4 ფოტო სურათით. ხალხმა ხო უნდა შეაფასოს ჩვენი სურათები, ხო? მაგრამ ისე არავინ არაფასებს. თავისი იმით, ანუ აუცილებელი პირობა შენს შეაფასოს სხვისი სურათები, რომ სხვამაც შეაფასოს შენი სურათები, რომ გულების ბრუნვა იყოს. ასე რომ, აგერ გვაქვს ჩვენი ინდიკატორი, რომელიც მაქსიმალურზე როცა არის შევსებული, იმ დროს მეტი შანსია, რომ თქვენი სურათები შეამოწმოს ხალხმა და მოგცეთ გულები. თუ ეს დაბარზე არის, შესაბამისად ცოტაზე ამოუგდებს ხალხს და ცოტაჯერ და თქვენს ნაკლებ გულას მიიღებს. შესაბამისად, votes უნდა დავაჭიროთ ხელი და უნდა მოვიწონოთ სხვისი სურათები. აი, feel არის ეს დენის ნიშანი, ის გულები თუ გაქვს feel, დააჭერ ამას ხელს და ჰოპ და შეავსებს ყველგვარი მაქინაციების გარეშე უცბად ამ იმას, ანუ ამისთვის არის საჭირო. აგერ swap თუ გინდა შეცვლა. კაი, vote მივცეთ. და როგორ ხდება ხმის მიცემა? რაც უფრო თანამდებობა გემატებათ, მით უფრო გემატებათ ქულაც. ანუ თქვენ ვისაც შეაფასებთ, იმას მიეცემა 6 ქულა. თქვათ შემდეგ ლეველზე თუ გადახართ და გახდებით ჩემპიონი, ექნება თქვენ იმას 7 ქულა. თუ გახდებით გურუ 10 ქულა და ასე შემდეგ. ახლა ჩემს ქულას აქვს 6 ქულა, ასე რომ თქვათ. Так. ვაფასებ ახამე რომლებიც მომწონს, რომელიც არის საინტერესო ნამუშევარი, კარგად გადაღებული, ჩემი აზრით მაგალითად, სურათის სირთულის და მიხედვით. Ну, არა, აუცილებელი ხა ჩაციკვლა და იმას იმით ხელოვნების დონეზე შეფასება, რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ მაქსიმალურად საინტერესო და კარგ სურათებს აარჩევთ. ცუდი კი არ იქნება, უფრო და მეტი შანსი ექნება თქვა ვინც გამარჯვებს და ნამდვილად დამსახურებულად გამარჯვებს. მაგრამ დამერწმუნეთ მეგობრებო, ყველას შეუძლია გამარჯვება, რადგან აქ იმდენად მარტო ფოტოს გადაღების იმას არ აქცევენ ხარისხს ყურადღებას, როგორც აზრს. შეიძლება
რამე მაგარი აზრიანი სურათი გამოგივიდეს, კი ხარისხი არ იყოს იმენას მაგარი, მაგრამ აზრიანი იყოს. აგერ როგორც ხედავთ, ეს ინდიკატორი იზდება ნელ-ნელა, აი მე რო ვაფასებ სურათებს, ინდიკატორი ამატებს და ამატებს ხულას, ეს რად უფრო მაღალზე იქნება, მით უფრო მეტი შანსი არის, რომ ჩვენი სურათები შეაფასონ და გავიმარჯვოთ. მე მგონი არაფერი არ არის რთული ამაში. კარგი, საკმარისი არის, მე დავამატებ თურმე, всё, submit vote აქეთ იყო. კიდევ გინდა თუ გაგზელებო? არ გინდა და საკმარისია. Всё, ეს წამოიწე ახლა ჩვენს ნელ-ნელა მოგვემატება ქულები, ვიღაც ვიღაცები დაიწყებენ ჩვენი ნაშრომების შეფასებას და აი უკვე 120 ხმა მოვიდა, ესე იგი 47 ამან მიიღო, 32, 22 ამას და ეს გაგრძელდება, მეგობრებო. ჯერჯერობით აგერ პოპულარულებში, ანუ ყველაზე დაბალი. აგერ მაქვს წინა იმაზე შენაგდები და ეს უკვე ელიტაში გადის და ცოტაც და ოლსტარი გახდება. აგერ მარჯვენაზე დამხარეს რა მიღწევები გაქვთ და ვის მოეწონა სურათი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გიგდებთ. ძიება თუ გინდათ, ფოტოების ატვირთვა თუ გინდათ სწრაფად. აგერ რამდენი სვაპი, ჩანაცვლებები, შევსებები რამდენი მაქვს და გასაღებები რამდენი მაქვს. Всё, upcoming. Upcoming რას ნიშნავს? შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. Upcoming-ი, რომელიც აწი დაიწყება და შეგიძლიათ თქვენ ამისთვის მოემზადოთ. მაგალითად, დღის ფოტო $160 იხთიან და ვაჯერთ ხელს, ვეცნობით პირობებს $160 მალე დაიწყებაო, ზოგიერთ ზუსტი საათი და დღე და ისიც აწერია, ზოგი ამბობენ მალე დაიწყებაო. Всё. აგერ 3 საათი გაგრძელდება, მხოლოდ ხმისო, მხოლოდ 24 საათიო, ტაბუ დადებული თემა ალბათ იგულისხმება. და დახურულები. დახურულებში შეგიძლიათ ნახოთ, ვინ გამარჯვა, რამ გამარჯვა, როგორ გამარჯვა. აი მაგალითად, კვირის ფოტო დახურული არის უკვე და დეტალები ანუ $160 $22-ში დამთავრდა, 42 მილიონი ხმის მიცემა მოხდა. გამარჯვებულები ნახოთ. და რა თქმა უნდა, პირველ ადგილი გავიდა აი ეს სურათი 6655 ხმით, მეგობრებო. ამ სურათმა გამარჯვა გურუმ აირჩია ეს სურათი გამარჯვებულად, ანუ კიდევ ერთმა ადამიანმა მიიღო პრიზი და всё, ქვემოთ მეორე, მესამე, მეოთხე ადგილი და ასე შემდეგ. მაგრამ ისიც მინდა გითხრათ, რომ აქ უბრალო გამარჯვების თემა არა, აქ ავტორიტეტი რო გემატებათ, ხო? ფოტო ინდუსტრიაში ხალხი გიცნობთ, გიმეგობრდებათ, ბევრი მეგობრობას გიგზავნით, შესაძლებელია კარგი სამსახურიც კი მიიღოთ, Discovery, რავი, National Geographic და ასე შემდეგ, ფოტოგრაფებს და ასეთ პროფესიებს ნახულობენ აი ზუსტად ასეთ პლატფორმებზე, როგორც არის Guru. ასე რომ მეგობრებო, შეგიძლიათ კარგი ფულიც იშოვოთ და კარგადაც გაერთოთ ეს გულშემატკივრობ შენ ნაშრომებს, რო თქვა და ძალიან საინტერესო. კაი, შემდეგი მომენტი. აი თქვენ გვერდზე რო შემოხვალთ, აი ამ ადგილზე manage prints რო წერია თქვენთან, თქვენთან ეწერება sell prints. ანუ პრინტების გაყიდვა. ამას აჭერთ ხელს და ამოგიგდებთ ასე პატარა გრაფას, რომ ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით. თუ ეთანხმებით და რა თქმა უნდა დაეთანხმოთ, თქვენი ნახატები შესაძლებელია გაიყიდოს, ანუ ეს სურათები პრინტებად, ანუ უკვე შეგადე by prints. დააჭერს ადამიანი ხელს, თუ მოეწონება თქვენი სურათი და დაბეჭდილად შეიძენს. ანუ რო დააჭერს ხელს, აგერ ზომები არის 6 და 50, 10 და 40, 14 და 30, თქვა დიდი ზომის თუ მოეწონა, სურათი უნდა რომ დაკიდოს სახში, შეიძენს ამას და თქვენს რა თქმა უნდა დაგერიცხებათ. თანხა მეგობრებო, დამატებითი კიდევ შემოსავალი კონკურსები თან ერთად, ასე რომ ვთქვათ. პლუს კიდე თუ სადმე გინდათ რომ მიიღოთ მონაწილეობა როგორც ფოტოგრაფმა და იგი პორტფოლიოსთვის, ძალიან ლამაზი და კარგი ვებგვერდია, რომ შეგიძლია აჩვენო ვინმე თქვენი ნამუშევრები, რომ აი რამდენად მაგარი ფოტოგრაფი ხართ. ასე რომ მეგობრებო, ჩელენჯებში მიიღებთ მონაწილეობას, ეს განვითარების მომენტები ძალიან სახალისოა, საინტერესოა.
პლუს ფულის ფულსაციის შოვით, ანუ შესაძლებელია, მეგობრებო. აი, ნახოთ, დახურული პირველი ადგილი ვინ აიღო? აი, მაგალითად ამ იმაში პირველი ადგილი აიღო ვინ? так, авазон. ვინ აიღო? ახ მე რო გავიდეთ, დამერწმუნეთ ზღვის პირას, ზღვა ახლოს ამაქ, ამაზე ბევრად მაგარს ურაც გადავიღე. всё. авазон. топ ფოტოგრაფერი მიიღო წოდება კაცმა, მოიგო. авазоно. არა, ეს განსაკუთრებულ რაღაცა. ყველგან შეგიძლიათ რაღაც საინტერესო დაიჯიროთ. მაგრამ ხას უსვამ, თუ თქვენ რაიმე არ გამოგივიდათ აქედან, არაფერს არ კარგავთ, მეგობრებო. ეს არის გართობა. ყველაფერს თავიდან ებ. ამ გართობასთან ერთად შეგიძლიათ ფული შევოთ და პროფესიად გადაიქციოთ, ასე რომ ვთქვათ. კონკურსებშიც მიიღეთ მონაწილეობას, ფოტოხელოვნებაში დასპეცდებით, ასე რომ ვთქვათ. და სასიამოვნო პროცესი იქნება. თუ არ გამოგივიდათ, მე არ დამადანაშაულოთ ახლა მეტი მონდომება. მე გაჩვენებთ როგორ. თუ არ გამოვა, ეგ უკვე თქვენი საქმეა. პლუს კიდე აქ დამატებითი არის გუნდები, teams. ამ გუნდებში შეგიძლიათ გაერთიანდეთ და ეს გუნდების ჯამური ქულები, რაც არის ამ გუნდების თემაში, არა ვარ ძალიან გამორკვეული და ტყუილს ვერ ვილაპარაკებ, რადგან მე როდესაც დავწვე ეს თემა, ეს გუნდები არისო, რა საქმეს ემსახურება არ ვიცი. და ჰოი, საოცრებავ, Team of Georgia, ქართველების აგერ 17 მოკრებილა. 17 ქართველი ძალიან საინტერესოა. ასე რომ შეგიძლიათ გაერთიანდეთ და ქართველების კოალიციასაც შეუერთდეთ. აგერ ისრაელი, თურქეთი, ეს გრუპები, ანუ შეიძლება ვაფშე მარა წეროს ქვეყნის გრუპა, просто ისე თქვენ შექმნათ რამე გრუპა, მნიშვნელობა რა, ჯგუფი. კაი, აქტივიტები. აქტივიტები არის შემდეგი რამ, თუ ვინმე რამე ახალი ფოტო დადო საინტერესო რამე, გიგდებთ აქ ავტორებმა რა მოიმოქმედენ, ვინ მის მოეწონა და ასე შემდეგ. Discover. აღმოაჩინე რაიმე საინტერესო სურათები, თუ არის ძალიან საინტერესო, იდება აქ. ანუ აი ეს სურათი გემახსოვრებათ ალბათ, რომელმაც გაიმარჯვა გურუს გათამაშებაში, ეხლა ნახეთ. ანუ გამარჯვებული სურათები მოდის აქ. Exhibitions არის თუ სადმე რა იგეგმება. ესე იგი, 18-დან 24 აგვისტომდე ლონდონში იგეგმება Black Art and White. Art Black and White. მე რასაც ავიკითხე არ ვიცი. ანუ Black and White. შედი ხართ ბატონო, ესე იგი, მოწვევა შეგიძლიათ მიიღოთ, მიბრძანდეთ, დათვალიეროთ, ეს ერთი. მაგრამ შესაძლებელია თქვენი სურათებიც კი მოხვდეს ასეთ გამოფენებზე და თქვენი სურათი თუ მოხვდება ასეთ გამოფენებზე, მერწმუნეთ მეგობრებო, თქვენ გახდებით ცნობილი ფოტოგრაფი და ცნობილი ფოტოგრაფი თუ გახდებით, ეს უკვე დიდი ფული არის, მეგობრებო, და დიდი ფული კიდე ყველას ძალიან ძალიან მოწონს. პულიცერის პრემიამდეც კი შესაძლებელია მიხვიდეთ. კარგი. ასე რომ ამ მას ტელეფონის აპლიკაციაც აქვს, შეგიძლიათ დაძებნოთ Google Shots, გადმოწეროთ ტელეფონის აპლიკაცია, ტელეფონით დაძებნოთ ვალყური. ამასობაში 361 ხმა მიიღო, ჯერ კიდევ skilled level-ი გვაქვს, შეგვიძლია კიდე დაუგაზოთ, ასე რომ ვთქვათ, vote-ით მივცეთ და ბოლომდე რო გადმოუწიოთ და მეტი ხმები რომ მივიღოთ. საინტერესო თემა. Всё, მეტი რა გითხრათ? ფული შევნა შეიძლება, შეიძლება დამატებით პრინტების გაყიდვა შეიძლება, შეიძლება. კიდე რა გითხრათ, აბამენტი? ხა. მეგობრებო, მადლობა ზიხთით, რომ გვიყურეთ. შევხვდებით ძალიან ძალიან მალე, როგორც გითხარით, შემდეგი თემა გვექნება, როგორ ვიშოვოთ ფული Facebook-ზე. Facebook-ზე ფული შევნა ალბათ ყველას გაინტერესებთ, მაგ თემაზე ვისაუბრებთ. მაგრამ ამისთვის მინდა რომ თქვენ გამოიწეროთ არხი და მომცეთ მე სტიმული იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი საინტერესო ფულის შოვნის მეთოდები აგეხსნათ და სხვათა შორის სამომავლოდ ვაპირებ, რომ ჩავწერო ვიდეო, როგორ ვიშოვოთ ფული არამხოლოდ კომპიუტერში, არამედ კომპიუტერის გარეთაც. ხო? საინტერესოა. ბიზნეს იდეები მაქვს. მუა. მუა, ველისიმა. უბრალოდ ვერ განვახორციელე მარტო იმიტომ, რომ
საკმარისი დაფინანსება არ მქონდა და შესაძლებელია თქვენ მქონდეთ საკმარისი დაფინანსება და ააწყოთ რამე საინტერესო ბიზნესი და მე გამიხარდება. ასე რომ მეგობრებო, გამოვიწეროთ არხი, მოვიწონოთ, დალაიქოთ, დავაკომენტაროთ და თქვენგან მე კარგი თუ წამოვა ენერგეტიკა თქვენგან, ჩემგან უფრო მეტი კარგი ენერგეტიკა წამოვა და მეტ ვიდეოებს ჩავწერ, დაგეგმილი მაქვს რომ ყოველ დღე გამოუშვა ვიდეოები. ნახოთ თქვენ აქტიურობაზეა დამოკიდებული. ასევე მინდა ცოტა ვლოგის სტილის გავაკეთო და ჩემი ცხოვრებისეული მომენტებიც გაგანდოთ, რატომღაც მგონია რომ ვიღაცისთვის ეს საინტერესო იქნება. ასე რომ გამოვიწეროთ, დავალაიქოთ, დავაკომენტაროთ, თქვენი სურვილები დაწერეთ, თქვენი კითხვები დაწერეთ და ყველაფერი იქნება ისე, როგორც ინდურ ფილმებშია, ჯიმი და იგიტარუ და წავიდა. ჩაო, ჩაო, ბაი ბაი.